დილამშვიდობისა, ეს საზოგადოებრივია, თქვენ კი უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდო თარგმანით. ჩვენ ვართ სამყაროს განუყოფელი ნაწილი და ჩვენს გარშემო არის უხილავი სამყარო. რაც მთავარია, ეს სამყარო გულისხმობს სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა სახის მიკროორგანიზმებს, რომლებიც გავლენას ახდენენ ჩვენს ჯანმრთელობას. ბოლო ხანებში ძალიან ბევრს საუბრობენ მეცნიერები იმის შესახებ, რომ ჩვენ შეიძლება დავუბრუნდეთ რეალობას, რომელიც ჰქონდა ერთი საუკუნის წინ. რას გულისხმობენ? ამაზე ვისაუბრეთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში, თუმცა მანამდე შეგახსენებთ, რომ დღეს ურშაბათია. ჩვენ იწყებთ არა უბრალოდ ახალ კვირას, არამედ ვიწყებთ ახალ ვიქტორინას. შესაბამისად, ჩვენ უფრთხილდებით გარემოს, ჩვენს ჯანმრთელობას და ამიტომ ყველა ის მაყურებელი, ვინც გაიმარჯვებს ვიქტორინაში, ანუ სწორ ამ უმწურავ პასუხს გასცემს ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვას, საჩუქრად მიიღებს ქსოვილის ჩანთას იმისათვის, რომ პროდუქტები შეინახოთ უსაფრთხოდ, აგრეთვე მინის ბოთლს იმისათვის, რომ სითხე შეინახოთ უსაფრთხოდ და ხის კოვს იმისათვის, რომ სწორად მოვამზადოთ კერძი და არ დავკარგოთ საკვები ნივთიერებები, ანუ ნუტრიენტები. მოისმინეთ ვიქტორინის პირობა. წეველი მშობლების საყურადღებოდ. წეველი ადამიანების ოჯახში ბავშვს უფროსებთან გათანაბრებული ავადობის რისკი აქვს. წეველი მშობლების შვილები ყველაზე ხშირად ხდებიან ნიკოტინ დამოკიდებულები. წეველი ორსულის შვილს მაღალი ალბათობით 6-7 წლის ასაკში გამოუვლინდება ბრონქული ასთმა. წეველებს უფრო ხშირად ემართებათ რესპირაციული დაავადებები, ვიდრე არამწეველებს. ელექტროსიგარეტის შესახებ უნდა იცოდეთ, რომ მომხმარებელი იღებს ნიკოტინს ტრადიციული კანცეროგენული ეფექტით. ამასთან, ნიკოტინს მოიხმარს სუფთა, გაფილტრული სახით. ნიკოტინის დოზა უკონტროლოა. დამატებულია ანთების ხელშემწყობი არომატიზატორები, გლიცერინი, რომლის გავლენა სასუნთქ სისტემაზე შესწავლის პროცესშია. დამატენიანებლები. აქვს აფეთქების საფრთხე. ელექტროსიგარეტის მომხმარებელი მოზარდები უხშირესად თამბაქოს მწეველები ხდებიან. ჩილიმი, ბუხარი, ზოგადად ღია ცეცხლი არის კვამლის წყარო და სისტემური გამოყენებისას ზრდის სასუნთქი სისტემის ქრონიკული დაავადების რისკს. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი. პირადი ექიმის რჩევით. ჯანსაღი ცხოვრების წესი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვიღრმავებთ ცოდნას ყოველდღიურად და რაც მთავარია, როდესაც საუბრობთ საკუთარი ჯანმრთელობის, ოჯახის წევრების ჯანმრთელობის დაცვაზე, ვითვალისწინებთ იმ გარემოს, რომელშიც მუდმივად ვარსებობთ. ჩვენ ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ მიკროორგანიზმები შეიძლება უქმნიდეს საფრთხეს ჩვენს ჯანმრთელობას. ამის არაერთი ფაქტი გვაქვს, რადგან სხვადასხვა დაავადება შეიძლება იყოს სწორედ ამ მიკროორგანიზმების გამოწვეული ბაქტერიების და ვირუსების დამსახურებით. მაგრამ რას უპირისპირებთ ამ ორგანიზმებს და რამდენად სწორად ვუპირისპირებთ? სპირეთ, რა საფრთხე გველოდება უახლოეს მომავალში, რაზე გვაფრთხილებენ სპეციალისტები, დღეს გადავწყვიტეთ ამაზე დეტალურად ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომლებიც არიან მიკრობიოლოგი, ბიოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი მარიკა კერესელიძე და ლაბორატორიული მედიცინის სპეციალისტი ქალბატონი ნინო ბაკურაძე. დილამშვიდობისა, ქალბატონებო. დილამშვიდობისა, გამარჯობა. როდესაც ჩვენ საუბრობთ საფრთხეზე, ხომ არ ვაზვიადებთ ამ საფრთხეს? იქნებ დავიწყოთ კიდევ ერთხელ იმაზე საუბრით, რა სამსახური გაგვიწია ანტიბიოტიკებმა და რა არის ეს ანტიბიოტიკი, ქალბატონ მარიკა? ზოგადად ანტიბიოტიკის ტერმინი შემოღებული არის 1952 წელს და ანტიბიოტიკი თვითონ სიტყვა ნიშნავს, რომ ეს არის წამლობრივი საშუალება, რომელიც მოქმედებს დამღუპველად მიკროორგანიზმზე. საერთოდ ანტიბიოტიკების გამოყენება თავის დროზე სასწაული მოახდინა მედიცინაში იმ თვალსაზრისით, რომ მათი გამოყენებით შესაძლებელი გახდა
სხვადასხვა ინფექციების დამარცხება, განკურნება, უამრავი სიცოცხლის გადარჩენა, თუმცა არარაციონალურმა, უმართებულმა, არამართებულმა გამოყენებამ ამ ანტიბიოტიკების შესაძლოა მიგვიყვანოს იმ სავალალო შედეგამდე, რასაც ქვია, რაც შეიძლება გამოიხატოს იმაში, რომ მომავალი თაობა აღმოჩნდეს ისევ ანტიბიოტიკობამდელ ერაში. ანუ ძალიან საშიში რამ გითხარით ახლა თქვენ? ანუ მიუხედავად იმისა, რომ ახლა ძალიან ბევრი ანტიბიოტიკი გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ზოგჯერ ზედმეტად ვუთამამდებით კიდევაც ამ ანტიბიოტიკებს, ჩვენ დგავართ მიჯნასთან, რომლის იქითაც ჩანს დაახლოებით ჩვენი წარსული. ანუ ეპოქა, სადაც არ იყო ანტიბიოტიკები და არ იყო ანტიბაქტერიული პრეპარატები. ჩვენ უნდა გავახსენოთ ალბათ მაყურებელს, ნინო, რომ ჩვენ ვლაპარაკოთ საშუალებებზე, რომელიც სწორედ ბაქტერიების წინააღმდეგ უნდა გამოვიყენონ და არა ვირუსების წინააღმდეგ. მოდით გავაგრძელოთ ეს აზრი. ნამდვილად, მიუხედავად ტექნიკური პროგრესისა, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი ხდება დღეს წარმართველი პლანეტის, ხომ? ნუ მცდელობებია მარსზე გადასახლების და ასე შემდეგ, უნდა ვაღიაროთ, რომ დღევანდელ დღეს ჰომო საპიენს ბაქტერიებმა გვაჯობეს. გვაჯობეს იმ მხრივ, რომ ის იარაღი, რომელიც ჩვენ გამოვიყენეთ მათ წინააღმდეგ და რაღაც მომენტებში იყო დაშვებული შეცდომები, ამ ჭკვიანმა არსებებმა ისე კარგად მოირგეს, რომ რეალურად გვიპირისპირდებიან აი ამ საშუალებით. ასე რომ დღეს მართლა ეს არ არის საშიში განცხადება, მაგრამ ეს არის რეალური განცხადება, რომ დღეს არა, მაგრამ ახლო მომავალში ჩვენ შეიძლება დავდგეთ ერთი საუკუნის წინანდელ შედეგზე, მაგრამ მაშინ არსებობდა პერსპექტივა. ეხლა პერსპექტივა აღარა გვაქვს, უბრალოდ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ სტატუს-კვო, რაც გვაქვს დღევანდელ მდგომარეობაში, რომ არ მოვიმკოთ ის სავალალო შედეგები, რომ ჩვენი მომავალი თაობები პირისპირ დარჩენ ყველანაირი იარაღის გარეშე ამ ბაქტერიების წინაშე. რეალურად ჩვენ ახლა გამოვიყენეთ მილიტარული ტერმინები, ანუ სამხედრო ტერმინები, როდესაც სტატუს-კვოს ვაცხადებთ, როდესაც იარაღს ვიყენებთ, როდესაც ფრონტის ხაზი გადის კონკრეტულ არეალზე და ეს არეალი არის აი აქვე, იმიტომ რომ სრულად რეალურია ეს დაპირისპირება. მაგრამ მე მინდა ძალიან პრაქტიკულ წრილში გადავიტანოთ დღევანდელი საუბარი, სწორედ იმიტომ რომ ამ პერსპექტივას ვხედავთ. ჩვენ ეს ვიცით უკვე, ეს რეალობაა და იმისათვის, რომ ამ რეალობას მომზადებულები შევხვდეთ, ვუბრუნდებით იმ ანბანს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იცოდეს ყველა ოჯახმა, მე ხაზს უსვამ ყველა ოჯახმა, ანტიბიოტიკოგრამა. ჩვენ შევთანხმდით, რომ მაგალითად სისხლის ანალიზში შეგვიძლია დავთვალოთ თეთრი უჯრედები, წითელი უჯრედები, მე ვამარტივებ. ჩვენ შეგვიძლია წნევის აპარატით გავიზომოთ არტერიული სისხლის წნევა. გამოვიყენოთ თერმომეტრი იმისათვის, რომ გავზომოთ ჩვენი სხეულის ტემპერატურა. მაგრამ რას გვაძლევს ანტიბიოტიკოგრამა? რას ვითვლით, ხალბატონ მარიკა? საერთოდ ინფექციური დაავადებების და ჩირქოვან ანთებითი დაავადებების წარმატებული მკურნალობა წარმოუდგენელია მიკრობიოლოგიური კვლევის გარეშე. ეს რაც გულისხმობს მიკრობის გამომწვევის გამოყოფას, იდენტიფიცირებას და გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება ანტიბიოტიკებისადმი მგრძნობელობის შესწავლას და ეს გახლავთ ზუსტად ანტიბიოტიკოგრამა. ჩვენ შეგვიძლია როგორც ფისობრივად შევისწავლოთ თუ გამომწვევი, რომელი ანტიბიოტიკის მიმართ არის რეზისტენტული ან მგრძნობიარე და სხვადასხვა მეთოდების საშუალებით შეგვიძლია აგრეთვე დავადგინოთ რაოდენობრივი პარამეტრები და მივცეთ შესაძლებლობა კლინიციის, რომ აი ამ დადგენილი რაოდენობრივი პარამეტრებით იყოს არჩეული სწორად ეფექტური ანტიბიოტიკი და სწორად შერჩეული დოზირება. ანუ ნინო, თქვენ როდესაც ლაბორატორიაში მუშაობთ, ყოველდღიურად აკეთებთ აი ამ გამოკვლევას. ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ უმზადებთ იარაღს და ძალიან კარგ ინსტრუმენტს ექიმს იმისათვის, რომ კონკრეტულ შემთხვევაში, კონკრეტული პაციენტის შემთხვევაში გამოიყენოს მაქსიმალურად ეფექტური წამალი. მარტივად რომ ვთქვა. ანუ
ადამიანების მგრძნობელობა სხვადასხვა ანტიბიოტიკის მიმართ განსხვავებულია, როგორც რა თქმა უნდა, რეალურად ქაუტომ მარიკამ ახსენა, რომ მიკრობიოლოგიური კვლევა ეს არის უშუალოდ იმ ეტიოლოგიური აგენტის, იმ მიკრობის დეტექცია და იდენტიფიცირება, რაც იწვევს ჩვენს ორგანიზმში სხვადასხვა პათოლოგიურ ცვლილებას. შემდგომ ამისა, უკვე ანტიბიოტიკოგრამის საშუალებით, ანუ მგრძნობელობის განსაზღვრით, ამა თუ იმ მიკრობის, ამა თუ იმ ანტიბიოტიკების მიმართ, ჩვენ უკვე ვამზადებთ იმ სპეციალურ იარაღს, რომლის საშუალებითაც უნდა ვებრძოლოთ ამა თუ იმ მიკრობს. ზოგადად, ლაბორატორიულ კვლევას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აქვს მნიშვნელობა დღეისთვის, რომ უშუალოდ, აი დღევანდელი დღისთვის, უშუალოდ ამ კონკრეტულ პაციენტს როგორ ვუმკურნალოთ. აქვს მნიშვნელობა სხვა პაციენტისთვის, ანუ ჩვენ ხვალისთვის, ანუ ჩვენ ვაგროვებთ სტატისტიკურ მონაცემებს, რომელი მიკრობი, რომელი ანტიბიოტიკის მიმართ არის გრძნობიარე, რომლის მიმართ არის რეზისტენტული და გარდა ამისა ჩვენ ვამზადებთ პასუხს 10 და 20 წლის შემდგომ რა მოხდება. ანუ ჩვენ აი ამ ჩვენი ლაბორატორიული კვლევების საფუძველზე ვაკვირდებით, როგორ ხდება ევოლუცია ანტიბიოტიკო რეზისტენტობის, რომ რეალურად 10-20 წლის მერე ჩვენ უკვე საშუალება გქონდეს, როგორ ვებრძოლოთ ამ მიკრობებს, კერძოდ ბაქტერიებს. ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვამბობთ ვირუსებს. ეს ორი განსხვავებული ჯგუფია და ანტიბიოტიკოგრამით ჩვენ ვკურნალობთ და ვებრძვით ბაქტერიებს და არავითარ შემთხვევაში ვირუსებს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხდება ეს მომენტები, რომ ვირუსული ინფექცია, მაღალი ტემპერატურა და პირველად ვიწყებთ ანტიბიოტიკის გამოყენებას. ჩვენ ამას იმდენად ხშირად ვიმეორებთ, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ გადაცემის ერთგულ მაყურებელმა ეს ოქროს წესი დაიმახსოვრა, თუმცა მიუხედავად ამისა, დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პრაქტიკული რეკომენდაცია, მათ შორის როგორ შეიძლება ანტიბიოტიკების მოხმარება და ეს კვლევები ერთმანეთთან შევახამოთ. მანამდე ვნახოთ ჩვენ ერთი ბლოკი, რომელიც სტატისტიკას ეფუძნება და შემდეგ სწორედ ამ სტატისტიკიდან გამომდინარე ჩვენს გავაგრძელოთ მსჯელობა. ტაფტის უნივერსიტეტის სამეცნიერო კვლევითი ცენტრისა და ვატერლოოს ინსტიტუტის კვლევების თანახმად, ცილა და პრობიოტიკები ხელს უწყობს სისხლში შაქრის დონის რეგულირებას. კვლევების პრეზენტაცია სულ ცოტა ხნის წინ ამერიკის გულის ასოციაციის ყოველწლიურ შეხვედრაზე შედგა. კვლევარების აზრით, ორივე ცილა და პრობიოტიკებიც ანელებს კარბოჰიდრატების მონელებას, განსაზღვრავს სისხლში შაქრის დონეს, შესაბამისად იცავს ორგანიზმს ტიპი 2 დიაბეტის განვითარებისგან. როგორც კვლევის ავტორები ამტკიცებენ, პრობიოტიკების ბაქტერია წარმოქმნის ისეთ სტრუქტურებს, რომელიც ეხმარება უჯრედებს შაქრის ენერგიად გარდაქმნაში. კვლევის ერთ-ერთი ავტორის, კალიფორნიის უნივერსიტეტის პროფესორის პრაკაშ დედვანის განცხადებით, ეს ინფორმაცია განსაკუთრებით საყურადღებოა მეტაბოლური სინდრომის ან პრედიაბეტის მქონე ადამიანებისთვის. მეტაბოლური სინდრომის მქონე ადამიანებს აქვთ მაღალი ალბათობა დიაბეტის, გულის დაავადებების ან ინსულტის განვითარების. ჩვენ დაუბრუნდებით თემას, რომელიც გულისხმობდა სტატისტიკას, ანუ ჩვენ უნდა ვისაუბროთ ახლა როგორია დღესურათი რეზისტენტობასთან დაკავშირებით. ანუ რას ნიშნავს რეზისტენტობა? მარტივად რომ ვთქვა, ეს არის მდგრადობა, გამძლეობა. ვუძლებთ ანტიბიოტიკებს. ანუ ეს ის ეშმაკობა, რაზედაც წეღან კაბოტინინო საუბრობდა. ანუ მიუხედავად ჩვენი გონიერებისა, მიკროორგანიზმებმა გვაჯობეს და მათ მოიფიქრეს სხვადასხვა ხრიკი იმისათვის, რომ მიუხედავად ჩვენი წინააღმდეგობისა, ეს წინააღმდეგობა გადალახონ და ჩვენს ორგანიზმში შემოიჭრან, იმუშაონ ისე, როგორც ჩვენ ვერ წარმოვიდგენდით, რომ მუშაობენ. მაგრამ რატომ შეიძლება ჩამოყალიბდეს რეზისტენტობა? აი, რატომ შეიძლება ჩვენ აღმოჩნდეთ გამძლე? ვინ შეიძლება აღმოჩნდეს გამძლე და უბრალოდ ვისი ორგანიზმის მიმართ შეიძლება აღმოჩნდეს პრობლემური ეს გამძლეობა? მე რა მაქვს მხედველობაში? რა უნდა გააფუჭოს ადამიანმა ისეთი, რომ ანტიბიოტიკის მიმართ გამძლე აღმოჩნდეს მერე ესათვის გამომწვევი? აქ დიდი მნიშვნელობა აქვს ანტიბიოტიკების რაციონალურ
გამოყენებას. Ამის ქვეშ რა იგულისხმება გავუტანოთ? ეხლა რა იგულისხმება გეტყვით. ეს არის თვითნებურად გამოყენებული ანტიბიოტიკები. ეს არის როცა არამძიმე ინფექციების დროს გამოიყენება ფართო სპექტრის ანტიბიოტიკები. ეს არის ვირუსული დაავადებების დროს გამოყენებული ანტიბიოტიკები. Ано мецховелеобаში გამოყენებული ანტიბიოტიკები ეს ყოველივე ეს უწყობს ხელს რომ წარმოიქმნას რეზისტენტული ბაქტერიები რომლებსაც არ მოქმედებს შეიძლება რამოდენიმე ანტიბიოტიკი ეს უკვე იქნება არახელსაყრელი ვინაიდან ჩვენ აღარ გვექნება არსენალში ის რაოდენობა ანტიბიოტიკი ტიკების რომლებიც მოქმედებენ ამათოიმ ბაქტერიებზე. ამიტომ ძალიან ვრთელად უნდა გამოვიყენოთ ანტიბიოტიკები და ჯერ უნდა დაისვას დიაგნოზი და მერე უნდა იყოს დანიშნული ანტიბიოტიკი. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ მიკრობიოლოგიური ლაბორატორიის შესაძლებლობები უნდა იყოს გამოყენებული სრულყოფილად, რათა მიკრობიოლოგიური კვლევის შედეგები იძლევა საშუალებას, რომ სწორად იყოს ამორჩეული ანტიბიოტიკი. მე მინდა სწორედ ყველა ფრაზას, რომელიც ახლა ქალბატონმა მარიკამ ახსენა, ყველა მათგან იმდენად მნიშვნელოვანია, ცალ-ცალკე დაუბრუნდეთ და დავანაწევროთ. Ანუ თუ ჩვენ მაგალითად ანტიბიოტიკებს ვიყენებთ ნაცვლად 5-6 დღისა, გადავწყვიტეთ და 2 დღე დავლიეთ ანტიბიოტიკი და როგორც კი მოგეხსნა ჩივილები, მოხსენით. ეს არის რისკი იმისათვის, რომ ჩვენ ჩამოგვიყალიბდეს უბრალოდ ჩვენ ხელი შეუწყოთ რეზისტენტობის ჩამოყალიბებას. მეორე მდგომარეობა, როდესაც თქვათ, ჩვენ დოზას ვიღებთ ძალიან ცოტას და ნელ-ნელა ვუპირისპირდებით, არა ერთ ფაშად გამოუცხადეთ ბრძოლა ბაქტერიებს, არამედ ასე ნელ-ნელა შემპარავად. როდესაც ჩვენ ვითომ პროფილაქტიკური დატვირთვით თვით ვიწყებთ ანტიბიოტიკების გამოყენებას. აგრეთვე არამიზნობრივად სიცხის დამწევად თქვენ ახსენეთ ნინო, რომ სიცხის დამწევად არ შეიძლება ანტიბიოტიკის გამოყენება. მაგრამ მოდით ცალ-ცალკე მივიდეთ ამ საკითხთან, როგორ ლაბორატორიულად ქალბატონმა მარიკამ ახსენა, რომ ჯერ უნდა გაკეთდეს ანტიბიოტიკების მიმართ მგრძნობელობა, მერე დავნიშნოთ მკურნალობა. ეს არის კლასიკური მეთოდი. მაგრამ ხომ არის სიტუაციები, როდესაც დრო არ ითმეს, პაციენტის მდგომარეობა არ გვაძლევს საშუალებას. მოდით აი ამ მდგომარეობას გავყვეთ, როდესაც ჩვენ ვერ ველოდებით ანტიბიოტიკოგრამას. რა თქმა უნდა, არსებობს ესეთი სიტუაციები და ნამდვილად ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ით რა არის. მოდით ჯერ დაველოდოთ ლაბორატორიული კვლევის შედეგს. არის პირდაპირ, როდესაც ფართო სპექტრის ანტიბიოტიკებს ნიშნავენ, თუმცა მანამდე უნდა იყოს მასალა აღებული მიკრობიოლოგიური კვლევისთვის, ექიმი იწყებს მკურნალობას და უკვე იმ შედეგით შესაძლებელია მოახდინოს აი ამ მკურნალობის კორექცია. და უფრო იყოს არჩეული არა თქვათ ფართო სპექტრის ანტიბიოტიკი, არამედ უფრო დამზოგველი, უფრო მიზანმიმართულად კონკრეტული მიკრობის მიმართ გამოიყენოს ის ანტიბიოტიკი, რომელიც უშუალოდ იმ მიკროორგანიზმზე მოქმედებს, რომელიც გამოიყო კონკრეტული პაციენტის მასალიდან. მე უნდა კიდევ უფრო დაგიკონკრეტოთ კითხვა. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, ჯერ შევისწავლოთ ადამიანის ორგანიზმის მგრძნობელობა, უბრალოდ ამ დაავადების გამომწვევი ბაქტერიის მგრძნობელობა კონკრეტული ანტიბიოტიკის მიმართ და ცალ-ცალკე გამოვყოთ ეს. ამის შემდეგ გავაკეთოთ არჩევანი. თუ მე უკვე დავიწყე მკურნალობა, თუ მე უკვე ვსვამ კონკრეტულ წამალს, ეს ხომ არ ცვლის დაავადების სურათს და ხომ არ შეიყვანს შეცდომაში ექიმს? დაავადების სურათსაც ცვლის და რეალურად ცვლის იმ მიკრობის თვისებებს, რომლის მიმართაც ჩვენ უნდა განსაზღვროთ ანტიბიოტიკოგრამა. მაგრამ მაინც განსაზღვროთ? იცით რა შეასაქმე? აი აქ ალბათ მაინც რაღაც გარკვეულწილად სასურველია, იმიტომ რომ შესაძლებელია რაღაც მომენტში მაინც დაგვჭირდეს ჩვენ არსებული მკურნალობის კორექცია.
ای کابوتری ماریکا اوبرو دت آلوراتی توی سامیستاو بازه آموز آد بولیا روم از داد خیور مستر و ساعتی عریقو سانتی بیوتیکی میخه بولی میکروبیولوژیوری کلیویس داد قبانده در ریالورات این آنتیبیوتیکیس مکمل دباز چون ابسلیتورات خسنت داریالورات ایم شیشولی باکتریست این اشیاد که بید مگر خانه ریالو با خانه خانگان سخانه ایریا خم، آمیت اومد ماینس آوتشیل بلیاریس کنکرتولی میکروبیس میماد. تادگینت است آنتیبیوتیکوم کشنو بالو با میکروبیولوژیوری کاموکلایی سپوتولسه. زودگذد. چون وادلود لابوراتوریا اکیمز ادلود این ویدرو کاموکلایی شدکس. چون ویتیترم. مودی زن نبود خدا این ویترو راست نیست نسخه. لابوراتوریال شدکس. آنو رگوری مکمت آنو هر ارگانیزمشی رگوری. ارگانیزمی گایت رگوری اکسیوا. خم. ده امید وخماره بید اکیمز روم تارمارتوز ادکواتوریم کورنالو باخم. مگر ریالورد کلینیکور شدکس چون نگه ویخبد این ویو آنتیبیوتیکیس میخبی سپوتوالس. آنو چی تصور ارگانیزمی شیگنی تو که. ارگانیزمی شیگنید. امید آمد چاری ساوچیل پریروم لابوراتوریولی کلیویس شدکس تاقت نوبید چون ویدلویت مینیمالور ماینخی بیرابل کنسنتراتسی از ایس فرگای گوگو مقوره با مینو نگان وردات مینیمالور این لابوراتوری آنو ارگانیزمی سکارت لابوراتوریولی کلیویس ساپوچولز لابوراتوریا اکیمز عرب اتسینز اکیمز اتسلوز این مینیمالور دامدر گونویل راودنو باس انتیبیوتیکیسا رومل مچون دا ایموکمتوز ارگانیزمشی روم شدگی میویغاد. شمد گموگه ایام انتیبیوتیکیس پرمکو دینامیکیس دا کینتیکیس انو روگور مویکتسوا ایس انتیبیوتیکی چون اس ارگانیزمشی ایام تفیسه ببیدن گاموم دیناره دا سور دوزی ربیدو که اکیمی میاختیوز ایم کلینیکور شدگس راسات سکویا پاتیئنتیس کامو چام تلپا تا باکتریس دامارت خوبه. میمکنی یه قطع زالیان مارتی واتاو خسنه. گیگی فکر رو گایگو چون ما قرار بود نمیتونه چون زالیان ممزده بوله آودیتوریا کاوس. مگر اما میمیدا اخلاق گذاهی نسلک آبیزوناش. چیز لب او چولد که چون نباد مگر اما ایسی اخلاق رو من چون موفیس میند. دا ایس استاتیستیکا رو ملیت گواکست کات کام زلیو باستان دکاو. شنبه بود که فکر بینفسرم چیز لب ساکو بی پروduct بی دغدغه مارو سام پروسس بشیداد. آمیشه سه خب چون خشیرت صبح تمام مگر ما خود کنتر چمرت کالباتونه با راماکس میم خدولو باش. روده سه چون لاب آراگوب تانتی بیوتیک بس کامو اینه بازه. راد کم اونا چون اخه گان میخیلد پرینسپشی سامی و زونا. آنو اگر زاو و زونا چیز لب گان میخیلد مدکوماره با روده سه آراویتر چند خواشی پروپیلکتیکوری میزنید. آرویت خب تانتی بیوتیک بس کامو اینه باز. کالباتون ماریکا خو مرا پری مشله با خم صورت. نام دریلاد. دالیان دیدی سیپت خیلیت. آنو خویتال زوناشی گذاشت دیوارت ماشین روده سه اساتویس آنتیبیوتیکی ویتی تروم شاید لب اپکتوری از آم شنده باشی مگر ام اوقات تصیک نبا چاویت آرد آنتیبیوتیکو گرام آن میکروبیولوژیوری کل و دا زمستا داغم و چینود ایس کامم تئوی روملیس میمارت از هریس کنکرت اولی پرپاراتی اوبرم گزنبیاره آسه شوارچیوت از کمبیناتیا تا آسه چند خواشی ای اسیپت خیلی جوبس کامو بیگنات دوزی ره بیست خاص از درسیت دوزیس اپکتورات کامو کنید مگر لات عراوری دغدغه میبیگو تارمید دانش نوله بیشه سامان میشد دام صانه زونم صانه زونا نیش نبسم از روم تالیان صورت گاوا آنالیزت با آنتیبیوتیکیس کامو کنید بیس میزنو بریو با آنو از هر نیش نبسم صانه زونا هر نیش نبسم صانه شوکی اون تو تاد آنتیبیوتیکیس پیری کیت صانه زونا نیش نبسم خیلی پری گاوا که تو تیمی سات روم نکل باد کامو بیگنات آنتی مگر راشی از لب کامو بگنند ماشین رو دست ماینز گویت از آنتیبیوتیک بیش مخماره با رکورد سیاه لشی میس میند ایکو دست خیلی بولی ارترتی پروductی امشب خواهش چون کاکس ماتونی رادم آریس خلم خشیرت شخامه بولی مدیکوس بی کلینیسیست بی اکیم بی ورچه بود پاتیانت توت که آنتیبیوتیک تراپی است ایتارب کامویق اند تو پرومت اینتسیو بی زوگیرتی پروductی ماتچوریس اسون دایی از لاسه کرولیا ماتون میده گادم و تو آخلا آن زونش کی دوستی پروductی تا آخس نرم زگاف سب آم پروducت بشوریس آخ مچین دکلایو بیسمی خدید روم کلا پروductی روملیت
ცოცხალი ფერმენტაციის შედეგად წარმოიქმნება, ანუ ცოცხალი ორგანიზმების დამსახურებით მიიღება და მაწვნის შემთხვევაში ეს არის ძემჟავა ბაქტერიები, ხოლო დამწნილების პროცესში ასევე მონაწილეობენ ბაქტერიები. თქვენ წარმოიდგინეთ, ლუდის წარმოქმნის პროცესში მონაწილეობენ ბაქტერიები, პური, როდესაც ცხვება, ამაში მონაწილეობენ ბაქტერიები. სწორედ ამიტომ არის, რომ გირჩევთ, რომ პირველ დღეს ეს ახალ გამომცხვარი ცხელ-ცხელი პური, მით უფრო, სადაც არ არის დუღილის პროცესები დამთავრებული, არ მიირთვათ, თუ იდეალურად ჯანმრთელი კუჭნაწლავი არ გაქვთ და თუ ხანდახან არ წაგძლებთ სული, ასე ვთქვათ. ყველა დანარჩენ შემთხვევაში ეს ფერმენტაციის პროდუქტები ჩვენი კუჭნაწლავის ტრაქტზე ძალიან სერიოზულ გავლენას ახდენს და ასრულებენ იმ ფუნქციას, რა ფუნქციაზეც ლაპარაკი იყოს სიახლეში. ეს არის პრობიოტიკების წყარო, ანუ ჩვენი ორგანიზმისათვის კარგი ბაქტერიების წყარო. ამას მნიშვნელობა აქვს მაშინ განსაკუთრებით, როდესაც ანტიბიოტიკი კარგ ბაქტერიებსაც ებრძვის, ცუდ ბაქტერიებთან ერთად სამწუხაროდ დასახდება. ამიტომ ჩვენ მუდმივად გვჭირდება ხოლმე ნორმალური ბალანსის აღდგენა კუჭნაწლავის ტრაქტში, რაშიც ყველაზე კარგად ვერ გეტყვით, რომ ყოველთვის დაგეხმარებათ მჟავეული და მწნილები. უფრო ამ შემთხვევაში უმჯობესია ხოლმე კონკრეტული სიტუაციის გათვალისწინებით მოვიქცეთ და სიფრთხილის ზონაში დავდებთ, მაგრამ მაწონს ჩვენ ვურჩევთ ყველა შემთხვევაში. რატომ ვურჩევთ მაწონს? ვურჩევთ იმიტომ, არა, საზოგადოებაში ხშირად არის კითხვა და ჩვენ მაყურებელმა დაგვისო ასეთი კითხვა. რატომ ვაძლევთ რძის ნაწლავს ანტიბიოტიკებთან ერთად? იმიტომ, რომ კალციუმი შეიძლება დავკარგოთ ანტიბიოტიკებით და კალციუმის წყაროა? არა. არა, ამ შემთხვევაში ჩვენ ვაძლევთ იმიტომ, რომ ავადმყოფობის დროს განსაკუთრებით იზრდება ადვილად შეთვისება ცილებზე მოთხოვნილება. და რა კი რძის ნაწარმი არის ეტალონური ცილის წყარო, დიახ, ამიტომ ვაძლევთ რძის ნაწარმს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვაძლევთ იმიტომ, რომ ნორმალური ფლორის აღდგენაში სწორედ ისინი მონაწილეობენ, ამ შემთხვევაში რძემჟავა, ჩვენი მეგობარი ბაქტერიები, რაც ანტიბიოტიკების მოქმედების შედეგს თავიდან აგვარიდებს. მე ვისარგებლებ შემთხვევით და კოლეგები დამეთანხმებიან, რამდენად მნიშვნელოვანია ავადმყოფობის დროს და სწორედ ანტიბიოტიკო თერაპიის დროს დაბალანსებული კვება. რატომ? იმიტომ, რომ ანტიბიოტიკო თერაპიის შედეგად დარღვეული ბალანსი ბაქტერიებს შორის აგრეთვე გულისხმობს იმას, რომ კუჭნაწლავის ტრაქტში ზოგიერთი საკვები ნივთიერებების ნაკლებობა გვაქვს და რაც თავარია, შეიძლება არასათანადოდ შევითვისოთ. ამიტომ ძალიან გვჭირდება პრებიოტიკები. პრებიოტიკები არ გახდათ ცოცხალი ორგანიზმი, ეს არის საკვები კარგი ბაქტერიებისათვის. და ასეთი საკვები არის რძის ნაწარმში, ასეთი საკვები არის პურში, ყველა საკვებში. მაგალითად, თქვენ წარმოიდგინეთ ნიორი, რომელსაც გაციების დროს ურჩევენ ხოლმე, ან ხახვი, იმიტომ რომ ფიტონციტების წყარო ამავე დროს შეიცავს საკვებს ბაქტერიებისათვის, კარგი ბაქტერიებისათვის, ამიტომ შეიძლება ის ისინი თამამად გამოიყენოთ. სხვადასხვა პარკოსნებიც ამის შესანიშნავი წყაროა, იმიტომ რომ გარკვეულ ნივთიერებებს ჩვენ ვერ ვინელებთ და ნაწლავის ბაქტერიას აქვს ეს ფუნქცია. თუმცა თუ სიცხიანობს ადამიანი, ავადმყოფობს, პარკოსნები მაინც ცოტა მეტი სიფრთხილით გამოიყენოთ. თუმცა ხილი და ბოსტნეული რძის ნაწარმთან ერთად აუცილებლად უნდა იყოს ჩართული კვების რაციონში, რასაკვირველია წყლის სავალდებულო მოხმარების ფონზე. ხომ არაფერი გნებავთ და ამატოთ ქალბატონებო? მე ჩემი, ასე ვთქვათ, ნუტრიციოლოგის პოზიცია გაგაცანით ამ შემთხვევაში. მოდით გავაგრძელოთ და ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ანტიბიოტიკო თერაპიის არარაციონალური გამოყენება ეპიდემიურ საფრთხეს ქმნის. ანუ რას ნიშნავს ეპიდემიური საფრთხე? ანუ მე ამ შემთხვევაში მინდა დაუბრუნდა იმ ფრაზას, რომელიც საკვებსაც უკავშირდება და რომელიც ქალბატონმა მარიკამ ახსენა. როდესაც ჩვენ საკვებ პროდუქტში შეიძლება აღმოვაჩინოთ ანტიბიოტიკი. ანუ ეს რა შემთხვევაში შეიძლება მოხდეს, ქალბატონმა მარიკა? მოდით ამ ფრაზას კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ და გავამახვილოთ ყურადღებას. ხშირად მეცხოველეობაში პროდუქტულობის გაზრდის მიზნით ხმარობენ დიდი რაოდენობით ანტიბიოტიკებს.
როცა ეს ანტიბიოტიკები ხვდება კუჩნაწლავში ცხოველების, იქ წარმოიქმნება ეს, რომ ვთქვა პოპულარულ ენაზე, წარმოიქმნება რეზისტენტული ბაქტერიები, შემდეგ უკვე ეს ნაწარმი შეიძლება მიიღოს ადამიანმა და მოხდეს უკვე გავრცელება აი ამ ანტიბიოტიკო რეზისტენტული ბაქტერიების და გადავიდეს აი საკვებიდან იქნება თუ წყლიდან იქნება უშუალოდ ადამიანზე. ეხლა ადამიანი თავისთავად თუ შეუძლოთ გახდება და მიმართავს სტაციონარს, იქ დახვდება ბევრი პაციენტები და ხდება უფრო მეტად გავრცელება უკვე პაციენტებს შორის აი ამ ანტიბიოტიკო რეზისტენტული ბაქტერიების. ანუ ოჯახიშიგნითაც შეიძლება ეს ოჯახიშიგნითაც შეიძლება აუცილებლად. ამიტომ კიდევ ვამახვილებ ყურადღებას, რომ თვითნებურად მიიღება ანტიბიოტიკების, ანტიბიოტიკების გამოყენება აი მეცხოველეობაში, მეთევზეობაშიდაც, მეფრინველეობაში, ეს ყოველივე ამან შეიძლება გამოიწვიოს დიდი საფრთხე და აი გავრცელოს ეს ანტიბიოტიკო რეზისტენტული ბაქტერიები. ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი სიახლე და მე ნინოსთან დაბრუნდები კითხვით. აუტიზმის ადრეული დიაგნოსტიკის შესახებ ავსტრალიელი მკვლევარები საუბრობენ. ახალი კვლევით დასტურდება, რომ ავსტრალიელი ბავშვების უმეტესობას, რომლებსაც აუტისტური სპექტრის აშლილობა აქვთ, დიაგნოზ გვიან სტადიაზე უსვამენ. ფსიქოლოგიისა და კონსულტაციის სკოლამ ავსტრალიაში მასობრივი ექსპერიმენტი ჩაატარა. კვლევარებმა პედიატრების, ფსიქოლოგებისა და ფსიქიატრების ჯგუფი გამოკითხეს, რათა შეესწავლათ მათი მოსაზრებები აუტიზმის სიმპტომების ადრეულ ასაკში გამოვლენის შესახებ. აღმოჩნდა, რომ სამედიცინო საზოგადოებას ხშირად უჭირს აუტიზმის ადრეულ ასაკში გამოვლენა. მედიკოსების 75% ელოდება, თუ როდის გამოავლენს ბავშვი აუტიზმის სტანდარტულ ნიშნებს. პარალელურად სპეციალისტები საუბრობენ იმის შესახებაც, რომ რაც უფრო ადრეულ ასაკში დადგინდება აუტიზმის დიაგნოზი, მით უფრო მეტია მისი სწორად მართვის საშუალება. იდეალური ასაკი აუტიზმის გამოსავლენად ის პერიოდია, როცა ბავშვები ძალიან პატარები არიან, აღნიშნავენ ექსპერტები. კვლევას ფსიქოლოგი სამანტა ლორდი ხელმძღვანელობდა. მან საკვლევ ობიექტად ავსტრალიაში მცხოვრები 2-3 წლამდე ბავშვები აირჩია. აღმოჩნდა, რომ სადიაგნოსტიკო კრიტერიუმები არც ისე ეფექტურია. აუტიზმი კომპლექსური მდგომარეობა. ბავშვების სიმპტომებს სრულიად განსხვავებულად ავლენენ. ზოგი ადრეულ ასაკში, ზოგიც უფრო გვიან, ამიტომაც შეუძლებელია დიაგნოსტიკის მეთოდები ყველასთან ერთნაირად ზუსტი იყოს, აღნიშნავს სამანტა ვორდი. აუტიზმის დიაგნოსტიკის საშუალო ასაკად ავსტრალიაში 4 წელი მიიჩნევა. ბავშვების უმრავლესობას კი დიაგნოსტიკა 5 წლამდე არ უტარდებათ. ექსპერტების დასკვნით, პრობლემის მოგვარება შესაძლებელია, თუ მედიკოსებს ჩაუტარდებათ ტრენინგები და გადამზადების საშუალება ექნებათ. აუცილებელია კონსულტაციები სხვა ქვეყნის სპეციალისტებთან და ოკუპაციურ თერაპევტებთან, რათა შეიცვალოს აუტიზმის დიაგნოსტიკის შესახებ მოსაზრებები და მისი გამოვლენა ადრეულ ასაკში გახდეს შესაძლებელი. ჩვენ დავბრუნდით ეთერში კითხვით ნინოსთან. როდესაც ქალბატონი მარიკა საუბრობდა პროდუქტების დაბინძურებაზე, მოდით ასე ვთქვათ, ჩვენ ხომ ამ საფრთხეს ვერ ხედავთ, არ ხდება ამ საფრთხის დიაგნოსტიკა, ამ დროს ვიყიდეთ ეს ხორცი, აღმოჩნდა ოჯახში და გამოდის, რომ აი ეს გამძლე ბაქტერიები გავრცელდა მთლიანად თელს ჩვენს ოჯახში. მოგვიანებით ქალბატონმა მარიკამ აღწერა სიტუაცია, როდესაც ეს გამძლე შტამები აღმოჩნდება ჩვენს მიერ გაზიარებული, მაგალითად სტაციონარში, მაგალითად სხვა სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც ჩვენ მივედით სამკურნალოდ. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ასეთი ტიპის რეზისტენტობაზე, ჩვენ შეგვიძლია ეს
ლაბორატორიულად შევაფასოთ, ნინო, და ეს როგორ გვიცვლის სურათს? ანუ ქმნის თუ არა ამ თვალსაზრისით ეპიდემიას, მე შემთხვევით არ ვახსენე წეღან. ანუ გამძლე შტამების მიმართ ჩვენი ბრძოლის უნარიანობა, რა თქმა უნდა, არის დაბალი და ზრდის თუ არა ეს ეპიდემიის განვითარების საფრთხეს. რა თქმა უნდა, ეს ზოგადად შემდგომ ინფექციური დაავადების გავრცელების საფრთხეს შექმნის. რამდენადაც მე ვახსენე, ბაქტერიები ძალიან ჭკვიანი არსებები არიან. აი რეალურად როგორ ჩვენ გვაქვს ადამიანებს კომუნიკაცია ერთმანეთში, ასევე აქვთ ბაქტერიებს. ან ბაქტერიები ზუზიარებენ ერთმანეთს. რა თქმა უნდა, ისინი იცვლიან სახეს, ისინი ხდებიან თანდათანობით უფრო ჭკვიანები, ნათლდებიან, განათლებული ბაქტერიები ხდებიან და რეალურად უპირისპირდებიან იმ ყველა წამოსულ ჩვენს იმ ხრიდან, აი ამ პატარ-პატარა დარტყმებს, რის საფუძველზეც ეს ბაქტერიების საზოგადოება უფრო ძლიერი ხდება. ამიტომაც არის აი ამ ხრივ საში, ამიტომაც არის აი ეს რეზისტენტობა პრაქტიკულად წინაპირობა არის ინფექციური დაავადებების ფართოდ გავრცელებისა. ანუ ეპიდემიური რისკების გაზრდის. დიახ, მაყურებელი გწერს ახლა კონკრეტულ კითხვას 12 წლის ბიჭს რევმატიული დაავადებების გამო უტარდება ანტიბიოტიკო თერაპია. საკმაოდ ძლიერი პრეპარატი, ჩვენ ვერ დავასახელებთ პრეპარატის სახელწოდებას, უკვე 4 წელია უტარდება ასეთი მკურნალობა და მშობელს აქვს კითხვა, არის თუ არა რისკები ბავშვის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული და ამავე დროს მშობელი გვეკითხება სოკოვან დაავადებასთან დაკავშირებით, საჭიროა თუ არა პროფილაქტიკა. სხვათაშორის ძალიან ხშირად ისმის ხოლმე ასეთი კითხვა, როდესაც ჩვენ ანტიბიოტიკებს ვახსენებთ, ანტიბიოტიკებს ვიყენებთ, აუცილებლად ყველაზე გაუთვისნობიერებელი ადამიანის კი სვამს კითხვას, საჭიროა თუ არა სოკო საწინააღმდეგო მკურნალობის პარალელურად დაწყება. მოდით ავხსნათ, რატომ შეიძლება ამისი საჭიროება დადგეს და მერე უკვე აი ამ 12 წლის ვაჟის შესახებ ინფორმაცია შევაჯამოთ. საერთოდ როცა ხანგრძლივად მიიღება ანტიბიოტიკები, შესაძლებელია რომ სოკოვანი დაავადებაც განვითარდეს და გამრავლდეს სოკო, მაგრამ ყოველთვის არ არის აუცილებელი და მაინც ალბათ კლინიციストმა უნდა განსაზღვროს, დანიშნოს თუ არ ანტიფუნგალური პრეპარატები და რა შემთხვევაში უნდა დანიშნოს. შეიძლება იყოს გადაგზავნილი ბიოლოგიური მასალა, ისე ვიმეორებ როგორც მიკრობიოლოგი მიკრობიოლოგიურ ლაბორატორიაში და უკვე ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ გვაქვს საქმე სოკოსთან თუ არა გვაქვს საქმე და დავეხმაროთ ასევე როგორც პაციენტს ისე ექიმს. და უკაცრავად დავძენ რომ როგორც ბაქტერიების წინააღმდეგ შესაძლებელია განისაზღვროს მგრძნობელობა, რეზისტენტობა, ასევე ლაბორატორია გვაძლევს საშუალებას ანტი სოკოების წინააღმდეგაც განისაზღვროს ესა თუ ის სოკო, რომელი ანტიმიკოზური საშუალებების მიმართ არის მგრძნობიარე თუ რეზისტენტული. ისე რომ აი ესეთ მგრძნობელობის ტესტები არის არამხოლოდ ბაქტერიების მიმართ, არამედ ანტიმიკოფეროვანი. დიახ. სხვათაშორის მე მოგვიანებით ვისარგებლებ შემთხვევით თუ მოგვეცა საშუალება აი ამ თემას, რა კი მაყურებელმა დასვა კითხვა, ჩვენ არ გეკმავდით, მაგრამ აი ამ სოკოსთან დაკავშირებით ეს თემა რომ ფიგური ხშირად არის ხოლმე, ფიგურირებს სწორედ მაშინ, როდესაც ანტიბიოტიკებს ვახსენებთ, საკვების თვალსაზრისით ერთ პატარა ეშმაკოპას, პატარა ხიგს გასწავლით, მაგრამ მანამდე მე მინდა სწორედ იმ კითხვას დაუბრუნდე, რომელიც უკავშირდებოდა ლაბორატორიულ დიაგნოსტიკას. ანუ ჩვენ ძალიან რთულ სიტუაციაში თუ აღმოჩნდებით, მაშინ როდესაც გვექნება ბევრი ინფექცია და პრაქტიკულად არ გვექნება ანტიბიოტიკები, როგორ ხდება დღეს ამ ეტაპზე? გვაქვს თუ არა სრულფასოვანი ინფორმაცია და ბევრი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ მაქსიმალურად ზუსტი იყოს ჩვენს მიერ მოპოვებული ინფორმაცია? როგორც გითხარით, მიკრობიოლოგიური კვლევა უნდა იყოს სტანდარტიზებული.
Расиклевен, ხალბატონ მარიკა. Ანუ მაყურებელი ბიოლოგიური მასალა შეიძლება იყოს გამოკვლეული, რომელსაც გადმოაგზავნის კლინიცისტი. ეს ბიოლოგიური მასალა შეიძლება იყოს სისხლი, იყოს ნახველი, იყოს ფეკალური მასა და ასე შემდეგ. გაჩნია რა კლინიკა არის, რა კლინიკური სიმპტომები ახასიათებს ამა თუ იმ დაავადებას. უნდა იყოს ტრანსპორტირება გარანტირებული, რომ სწრაფად იყოს მოტანილი ლაბორატორიაში. Ну, да вецадот, რომ ანტიბიოტიკები არ კონდეს მიღებული პაციენტს. აღებიდან, მასალის აღებიდან რა ვადაში უნდა მოხდეს თქვენთან? ეს 1-2 საათის განმავლობაში, თუმცა თუ ეს არის რომ და გადმოაგზავნონ რაიონიდან, ან კვირა დღე არის, ღამე არის, არსებობს ესეთი სატრანსპორტო სპეციალური ნიადაგები, რომლებიც უზრუნველყოფს ბაქტერიების, ყველა სახის ბაქტერიების სიცოცხლის უნარიანობას 24-48 საათის განმავლობაში. იმის შემდეგ, როცა მოვა ლაბორატორიაში ეს ბიოლოგიური მასალა, არის ძალიან მაღალი დონის საკვები ნიადაგების გამოყენება, ვინაიდან თუ არ გავზარდეთ მიკრობი, ჩვენ ვერ გამოვყოფთ გამომწვევს, და არის აგრეთვე საიდენტიფიკაციო სისტემები, რომლის გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ გამომწვევი. მიკრობიოლოგია ამ შემთხვევაში არის როგორც გამომძიებელი, ის ეძებს დამნაშავეს. ჩვენ ვეძებთ დაავადების გამომწვევს. მაგრამ ეს ყოველივე, ეს სისტემები, ეს რეაქტივები, ეს ნიადაგები უნდა იყოს მაღალი დონის, აუცილებლად, და ჩვენ ძირითადად ჩვენ ლაბორატორიაში არის პროდუქცია ბიოტექნოლოგიური ფირმა ბიომერიეს მიერ მოწოდებული პროდუქცია, და ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ მიკროორგანიზმი, დავადგინოთ მისი გვარი და სახეობა და შევისწავლოთ ანტიბიოტიკებისადმი მგრძნობელობა, და არსებობს რამოდენიმე მეთოდი ამისთვის. არის უფრო მარტივი მეთოდები, უფრო ადვილად შესასრულებელი და იაფი მეთოდები, ვთქვათ ესე, და არის კიდე ესეთი განზავებების მეთოდი, უფრო შრომატევადი მეთოდი. ჩვენ შევძელით მოგვეძია ისევ აი ამ ფირმა ბიომერიეს მეშვეობით ისეთი მოდიფიცირებული განზავებების მეთოდი, რომელსაც ეწოდება ATB სისტემა, და აი აქ ჩვენ უკვე შეგვიძლია გამოყოფილი გამომწვევის მგრძნობელობა შევისწავლოთ 18-20 ანტიბიოტიკის მიმართ. ანუ საკმაოდ დიდი ინფორმაცია შეიძლება შევკრიბოთ იმ თვალსაზრისით, რომ განსაზღვროს ადამიანის რეზერვი, ანუ მოცემულ შემთხვევაში აი ამ გამომწვევების ფონზე რამდენი ანტიბიოტიკი შეიძლება მივუსადაგოთ ადამიანის მდგომარეობას. მაგრამ ქალბატონმა მარიკამ ძალიან მოკრძალების თქვა, რომ ჩვენ ვართო გამომძიებლებიო, მაგრამ მე დამრჩა ამავე დროს თავეჭდილება, რომ ქალბატონი მარიკა და შესაბამისად მიკრობიოლოგიური ლაბორატორიები ქმნიან ძალიან ნოყიერ ნიადაგს იმისათვის, რომ ძალიან კარგად გამრავლდნენ. რეალურად ეს არის ერთგვარი ხრიკი, ვამრავლებთ ბაქტერიას იმისათვის, რომ მივხვდეთ ვინ არის ის, რომელია, რა არის უფრო სწორად, რა ბაქტერია, და მე ამის მიხედვით ვებრძოლოთ. მაგრამ ქალბატონმა მარიკამ დაასახელა ბიოლოგიური მასალა, რომელიც შეიძლება იყოს გამოყენებული კვლევისათვის. ეს იყო თქვა სისხლი, ეს არის ფეკალური მასა, ეს არის თქვა შარდი და ასე შემდეგ. რო ნახველი ახსენა ქალბატონმა მარიკამ, ეგრეთ წოდებული ნაცხები, მე მინდა ნინო თქვენთან დავაზუსტო. ძალიან ხშირად არის ხოლმე კითხვა, რომ აი ნაცხი გამიკეთეს და მე უკვე ამის მიხედვით დადგინდა ამა თუ იმ ანტიბიოტიკის მიმართ მგრძნობელობა. ანუ აქ ლაპარაკია ცხვირხახის, ლორწოვანის ნაცხზე, ვთქვათ, იგივე გენიტალური ნაცხი შესაძლებელი იღებენ ხოლმე გამოყენებული. აი როდესაც არის ჩირქოვანი გამონადენი, აი ეს ნაცხი შეიძლება იყოს. ანუ ჭრილობის ადგილიდან შეიძლება ავიღოთ. გარდა ამისა, როგორც ქალბატონმა მარიკამ ახსენა, სისხლი, შარდი, მაგრამ ყველა მასალას, აი რომ
რომელი მასალა უნდა იყოს გამოკვლეული ლაბორატორიაში, ამას ადგენს ექიმი. ესე რომ თვითონ პაციენტმა მოდი აი სისხლი გამოვიკვლიო, ეს არ იქნება მართებული. ექიმმა უნდა წარმართოს პაციენტი ლაბორატორიისკენ. მე მინდა კიდევ ერთი რაღაც დავამატო. ზოგადად მედიცინა ძირითადად ეგრეთ წოდებული გამკვლევებით, გაიდლაინებით მოქმედებს, მაგრამ თვითეული შემთხვევა, აი მედიცინაში რაღაც პატარა სპექტაკლივით არის, ყველას აქვს თავისი როლი, გამოდის, საუბრობს და თავისი პატარ-პატარა იმპროვიზაციები შეიძლება, ხო? ლაბორატორიული მედიცინა დასაშვებია და გამართლებულიც არის ის პატარა იმპროვიზაციები. ერთადერთი მედიცინაში არის ლაბორატორიული მედიცინა, სადაც არანაირი იმპროვიზაცია არ არის დასაშვები. ეს არის ჩარჩოში მოხვედრილი საქმიანობა, რომელიც არის კაცად განსაზღვრული გარკვეული სტანდარტებით. ამიტომაც არის, რომ დღევანდელ დღეს კლინიკური ლაბორატორიები მიილტვიან სერტიფიცირებისკენ, მიილტვიან აკრედიტაციისკენ, რომ მათი საქმიანობა ბევრად უფრო სწორი იყოს ბევრად უფრო რეგულირებული. ყველანაირი შეცდომისგან იყოს ლაბორატორია დაცული. ამიტომაც არის, რომ აი დღეს დგება საჭიროება ლაბორატორიის სერტიფიცირების, რომ რას ნიშნავს სერტიფიცირება, რამდენად სტანდარტის შესაბამისად ასრულებს ლაბორატორია თავის საქმიანობას და აკრედიტაციისკენ, რამდენად კომპეტენტურია ამ შესრულებულ საქმიანობაში. ამიტომ ვამბობ, რომ ერთადერთი დარგი, რომელიც აბსოლუტურად არანაირ იმპროვიზაციას ვერ ყვადიებს. მე მინდა წეღან მაყურებელს დავპირდი, სულ რამდენიმე წუთით ისევ გადავინაცლო კვების ზონაში, იმიტომ რა კი კითხვა შემოვიდა. მე მინდა ვუპასუხო იმ მაყურებელს, იქ სადაც არის პრობლემა თანდართული სოკოვანი ინფექციის. განსაკუთრებით თუ ჩვენ ეჭვი გვაქვს, რომ ბალანსი დაირღვა კუჭნაწლავის ჩართვით, ანუ ბაქტერიების თანაფარდობა, კარგი და ცუდი ბაქტერიების თანაფარდობა დარღვეულია, სოკოვან ინფექციაზე გაჩნდა ეჭვი, მაშინ ასეთ შემთხვევაში აი ასეთი პროდუქტები, ფერმენტაციის პროდუქტები ძალიან ფრთხილად უნდა გამოვიყენოთ. აღმოჩნდა, რომ მაგალითად ყურძენი და ქიშმიში ასევე ძალიან ფრთხილად უნდა გამოვიყენოთ. აღარაფერს ვამბობ ღვინოზე, რომელიც არის ღრმა ფერმენტაციის პროდუქტი. ლუდი, ბურახი, კეფირი, ანუ პროდუქტები, რომელიც დუღს, პროდუქტები, რომელიც გადის თვითონ ფერმენტაციას, თბილთბილი პური და ახალი გამომცხვარი პური. ყველა ეს პროდუქტი, როგორც წეღან მოგახსენეთ, არის ბაქტერიული მუშაობის ნაყოფი. სოკოვანი ინფექციის შემთხვევაში, როგორც წესი, არ არის ხოლმე მიზანშეწონილი, იმიტომ რომ შეიძლება კიდევ გააღრმავოს პროცესები და ამიტომ მე სიამოვნებით ამ შემთხვევაში სიფრთხილით ყურძენსაც აქეთ გადმოვდებდი, იმედია მაყურებელს ეს ინფორმაცია წაადგება. ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ იმას, რითიც დავიწყეთ. ჩვენ დავიწყეთ სტატისტიკით, ანუ ჩვენ დავიწყეთ რეზისტენტობის მიმართ მაჩვენებლებით, რომელიც არის მსოფლიოში. როგორია ჩვენთან სურათი? შემაშინებლად დავიწყეთ საუბარი და ნელ-ნელა შევაპაროთ ახლა მაყურებელს. რეზისტენტობა როგორი გამოჩნდა? ჩვენთან მაგალითად არის ეს მონაცემი, მაყურებელს ექნება საშუალება ასევე ეკრანზე ნახოს. ანუ ქვეყნები, რომელსაც ყველაზე დიდი რაოდენობით აქვს მოხმარება ანტიბიოტიკების, აღმოჩნდა, რომ თურქეთი ლიდერობს. შემდეგ არის საბერძნეთი, საფრანგეთი, იტალია. აქ არ ჩანვართ ჩვენ, მაგრამ მე ეჭვი მაქვს, რომ ჩვენ არ გვაქვს საკმარისი ინფორმაცია, რომ აი ამ ქვეყნებს შორის კონკრეტული ადგილი მოგვეძებნა. მიუხედავად ამისა, მაყურებელს აქვს საშუალება ნახოს, როგორ ნაწილდება ანტიბიოტიკო რეზისტენტობა მთელ ევროპაში. ეს არ არის ერთი ქვეყნის პრობლემა. რეალურად დღეს ეს არის სრულიად რეალური საფრთხე. მე არ მინდა მაყურებელმა იფიქროს, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემა კარგად ნაცნობ თემას მიუძღვენით მხოლოდ და თითქოს ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, რატომ საუბრობთ. საუბრობთ იმიტომ, რომ რეალური საფრთხის წინაშე დგას მთელი მსოფლიო და მათ შორის ჩვენი ქვეყანა. და თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ ჯერ არ გვაქვს ადგილი ამ ნუსხაში, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ჯერ ყველაფერი არ დავთვალეთ, ხომ ასე აქ ალბატონებო? ამიტომ თქვენი მონაცემებიდან გამომდინარე, თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, როგორია ჩვენთან რეზისტენტობის სურათი? ანტიბიოტიკებს როგორ ვიყენებთ?
Ზოგადად, საერთოდ მონაცემები სტატისტიკური ძალიან მცირეა, ალბათ იმიტომ, რომ ყოველთვის არ კეთდება მიკრობიოლოგიური გამოკვლევა და შესაძლებელი არ ხდება, რომ გამოვითვალოთ, რომელ ანტიბიოტიკის მიმართ არის ძირითადად რეზისტენტული ესა თუ ის ბაქტერია. ძირითადად, ეხლა ჩვენი ლაბორატორია ჩართულია, როგორც სხვა ერთი ხუთი თუ ექვსი ლაბორატორია დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელშეწყობით ჩართულია ეგრეთ წოდებულ რეზისტენტობის ზედამხედველობის პროექტში. აი აქ უკვე ჩვენ ყოველწლიურად 2014 წლიდან ვართ აი ამ პროექტში, ვაწვდით ჩვენს მიერ მიღებულ შედეგებს. აქ ძირითადი ყურადღება ექცევა ისე უჩვეულო ფენოტიპებს შეიძლება, რომელიც ჯერჯერობით არის ან ესეთი ჯერ არ არის პუბლიკაციები, ან მცირე რაოდენობით რომელიმე ქვეყანაში არის გამოკვლეული. სამწუხაროდ ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. მე იმეც ვიტოვებ, რომ თქვენ კიდევ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმრები, იმიტომ რომ ჩვენ ლაბორატორიული კვლევების შესახებ გეგმავთ მთელ ციკლს გადაცემების. ამიტომ დღეს დაგემშვიდობებით. მაყურებელს შევახსენებ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ მიკრობიოლოგი, ბიოლოგიური მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი მარიკა კერესელიძე და ლაბორატორიული მედიცინის სპეციალისტი ქალბატონი ნინო ბაკურაძე. ჩვენ თმა შევხვდებით ხვალ. ნახვამდის, ღირსებას გისურვებთ. We'll be right back.